სახლში მოხუფული კონსერვი. რამდენად საშიში შეიძლება იყოს? ანუ ბოტულის გულისხმობ. სახლში მოხუფული კონსერვი ცალსახად საშიშია. და რატომ? იმიტომ რომ თუ ჩვენ ასე ვთქვათ, ვამზადებთ ამ კონსერვს სახლის პირობებში, ასე დროს პრაქტიკულად წარმოუდგენელია, რომ ჩვენ ბოტულიზმის რისკი ნოლამდე დავიყვანოთ. მე ხშირად მომისმენია პაციენტებისგანაც, ადამიანებისგანაც, ვინც ამას მოეხმარება, რომ იცი რა, კარგად რეცხავთ ამ იმას, რა ქვია, პროდუქტს, ვცდილობთ, რომ ძალიან ისე ჰიგიენურ ნორმების დაცვით მოვამზადოთ, მაგრამ ეს არ გამორიცხავს 100%-ით არასდროს ბოტულიზმის განვითარებას. აქედან გამომდინარე, ბოტულიზმი გახლავთ იმდენად საშიში და მძიმე ინფექცია, თუნდაც 0.1%-ის რისკის არსებობის გამო, მაინც არის მნიშვნელოვანი, რომ უარი ვთქვათ სახლში მოხუფული კონსერვის, ასე ვთქვათ, მიღებისგან და აქ ოღონდ იგულისხმება რა, როდესაც ანაერობული, ანუ უჰაერო გარემო, აი ესეთ ისე რომ ხუფავენ, როდესაც ჰაერი არ რჩება, ხო? ხრახნის სწორი ქართული. ხრახნიანი ასე თქვად ქილების გამოყენება ამ ანაერობულ გარემოს არ ქმნის და ასე დროს რა თქმა უნდა ამ რისკი დაავადების პრაქტიკულად არ გვაქვს. მაგრამ თუ ხუფავთ კლასიკურად რასაც საქართველოში მოხუფულ პროდუქტს ეძახიან და ამას ვაკეთებთ სახლის პირობებში, ბოტულიზმის რისკი თუნდაც დაბალი, მაგრამ მაინც რჩება და ამიტომ ჩემი რეკომენდაციაა, რომ სახლში მოხუფული პროდუქტი არ მივირთვათ. ცოტა ისეთი კაცრი განცხადება, მაგრამ ნუ რა ვქნათ.